კრემლის ახალგაზრდული მოძრაობა მოსკოვის ქუჩებში მოწყალებას აგროვებს. მიზანი რუსეთის დედაქალაქში ქუთაისის დიდების მემორიალის ანალოგის მშენებლობაა. დღეს ნაშის წევრებმა აქცია მოსკოვის რევოლუციის პარკში გამართეს და სპეციალური სარეკლამო ფლაიერები მოსახლეობას დაურიგეს. კრემლის ახალგაზრდული მოძრაობის აქტივისტები დაინტერესებულ პირებს მემორიალის მშენებლობისათვის თანხების გადარიცხვას ბანკში სთხოვენ. მოსკოვში ქართველთა კავშირის თავმჯდომარე კი ამბობს, რომ მემორიალის მშენებლობაზე გამოცხადდება ტენდერი, რომლის საპატიო კომისიას მოსკოვის მერი იური ლუშკოვი უხელმძღვანელებს. დიდ სამამულო ომში დაღუპული ქართველების საპატივსაცემოდ ეს დიდების მემორიალის ახალი მოსკოვური სახელია. В городе как раз. А что за стихотворение? Это стихотворение бойцу грузину написано Семеном Кирсановым. Они по, ну, акция, будут по городу раздавать. მიგვაჩნია, რომ ქუთაისში განადგურებული ძეგლი მოსკოვში უნდა აღადგინონ. აქ კი იმისთვის შევიკრიბეთ, რომ საჭირო თანხების შეკრება დავიწყოთ. ჩვენ ახლა ანგარიშის ნომრებს დავარიგებთ. ასე მგონია მონუმენტის ავტორზე საქართველოში ზეწოლა ხდება. მართალია მან უარი თქვა მემორიალის აღდგენაზე და მისი აზრი გასათვალისწინებელია, მაგრამ ჩვენც ვერ დავრჩებით უმოქმედოდ. Безусловно, мнение автора играет большую роль. მე დარწმუნებული ვარ, რომ თანხები ქართველებისგან იქნება გაწირული. ბატონი მერაბი წინააღმდეგია აღდგენის, ჩვენ გვაქვს ესეთი ინფორმაცია, ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ ესე იგი გაშენდეს ახალი ავტორისგან ესეთი მემორიალი.